რაჭაში მოვარდნილ მოღვარცოფმა სამაშველო ვერტფრენების შესახებ დისკუსია განაახლა. სამაგვისტოს სტიქიური კატასტროფის ადგილას, საიდანაც მოსახლეობა დახმარებას ითხოვდა, ვერტფრენი პირველი შეტყობინებიდან 3 საათში ჩაფრინდა. საბჭოთა წარმოების მირვა არა სამაშველო სამსახურს, არამედ სასაზღვრო პოლიციას ეკუთვნის. სტიქიის ზონაში ჩასული პრემიერ-მინისტრი კი ისევ პასუხისმგებლობის გადამისამართებას ცდილობდა და უარყოფდა ერთი წლის წინ გაკეთებულ თავისივე განცხადებას. გუდაურის ტრაგედიის შემდეგ ღარიბაშვილმა საჯარო პირობა დადო, რომ სამაშველო სამსახური ვერტფრენებით აღიჭურვებოდა, თუმცა მორიგ გამანადგურებელ სტიქიას ხელისუფლება ისევ მოუმზადებელი დახვდა. ირაკლი ბახტაძე მუშაობს თემაზე და ახლა ის განაგრძობს საუბარს. გისმენთ ირაკლი. მაყურებელი, ამ წუთებში სწორედ იმ სამაშველო ვერტფრენს ხედავს კადრში, რომელიც საქართველოს ხელისუფლებამ 2016 წელს უნდა შეეძინა. დოკუმენტები, რომელიც სოციალური ქსელის მეშვეობით გავრცელდა, არის ავთენტური, რადგან ამავე დოკუმენტები სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს ოფიციალურ ვებგვერდზეც იძებნება. დოკუმენტების მიხედვით 2015 წლის 11 დეკემბერს საქართველოს მთავრობის განკარგულების ამერიკის შეერთებული შტატების მიერ გაცემული გრანტის მიხედვით უნდა შეეძინა ორი სამაშველო ვერტფრენი, რომელიც იქნებოდა უახლესი ტექნოლოგიის გებით აღჭურვილი და სწორედ ამ სამაშველო ვერტფრენებს გამოიყენებდნენ სტიქიური უბედურების დროს. მაყურებლისთვის უფრო გასაგები რო იყოს, ფაქტობრივად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამერიკის შეერთებული შტატები საქართველოს მთავრობას ორ სამაშველო ვერტფრენს ჩუქნიდა. თუმცა რატომღაც 2016 წელს საქართველოს მთავრობის განკარგულებას მოეწერა ხელი, რომლის მეშვეობითაც მთავრობის მეთაურმა ვარითქვა ამ ვერტფრენის შეძენაზე. ბუნებრივია, ეს უცნობია, თუ რატომ იღეს საქართველოს მთავრობის წარმომადგენლებმა ეს გადაწყვეტილება, თუმცა ამ დოკუმენტის გაუქმების შემდგომ მათ მოუწიათ კოლოსალური თანხის გადახდა იმ კომპანიისთვის, რომელიც იყო მომწოდებელი ამ სამაშველო ვერტფრენების. უნდა აღინიშნოს ისიც, რომ არ არის ნამდვილად ახალი საზოგადოების მხრიდან ხელისუფლების მისამართით კითხვა, თუ რატომ არ ყავს სამაშველო სამსახურს სამაშველო ვერტფრენი. ეს იყო პირველად ვერის ხეობაში მომხდარი სტიქიური უბედურების დროს. მაშინაც ხელისუფლების წარმომადგენლებს არ გამოუყენებიათ ვერტფრენი და ბოლო დროს განვითარებული მოვლენები, როდესაც გუდაურში სამაშველო ვერტფრენი სასაზღვრო ვერტფრენი გაუ შეს მოქალაქეების დასახმარებლად, რომელმაც უბედური შემთხვევა განიცადა და სწორედ უბედური შემთხვევის შედეგად 8 ადამიანი გარდაიცვალა. მიუხედავად ამ უბედური შემთხვევის შემდგომ პრემიერ-მინისტრის დაპირებისა, რომ ქვეყანას ეყოლებოდა ახალი სამაშველო ვერტფრენი, ერთი წელი გავიდა და ამ დრომდე საქართველოს არ ყავს უახლესი ტექნოლოგიებით აღჭურვილი სასაზღვრო ვერტფრენი. გუშინ კი მედიასთან ონში ჩასული პრემიერ-მინისტრი ამტკიცებდა იმას, რომ მსგავსი განცხადება საქართველოს პრემიერ-მინისტრს არ გაუცია და არ დაპირებია იმას, რომ საქართველოს ეყოლებოდა სამაშველო ვერტფრენი. თუმცა სატელევიზიო არქივი ინახავს ამ კადრებს და პრემიერ-მინისტრის ბრიფინგს იმის შესახებ, რომ მათ ნამდვილად დადეს დაპირება იმისა, რომ ქვეყანას ეყოლებოდა უახლესი ტექნოლოგიით აღჭურვილი სამაშველო ვერტფრენი. ბიუჯეტში ვერ პოულობენ თურმე თანხას, რომ შეიძინონ ვერტფრენები და გადაამზადონ ის პილოტები, იმიტომ რომ მარტო ვერტფრენი შეძენა არ არის, მერე ამ პილოტებს ჭირდებათ მომზადება, რომ გადაეწყონ თანამედროვე ვერტფრენებზე. საუბარი არის 100 დაახლოებით 100-150 მილიონზე, რომ ჩვენ გქონდეს ასეთ სიტუაციებისთვის გამართული ვერტფრენების პარკი. სამწუხაროდ საქართველოს ხელისუფლებას აქვს სხვა პრიორიტეტები და უბრალოდ ამაში ფულს არ ხარჯავენ, იმიტომ რომ ურჩევნიათ საკუთარი ცხოვრება მოიწონ და საკუთარი პარტაქტივი არჩინონ, რომელსაც მე ხმები მოაქვს არჩენებს. ყოველი დღე, რომელ დღესაც საქართველო ატარებს სამაშველო ვერტფრენის გარეშე, არის საფრთხე ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებისთვის. ვერა და ვერ მოახერხეთ ელემენტარული ვერტფრენის შეძენა, რომელიც ადამიანების სიცოცხლეს და მათ ჯანმრთელობას გადაარჩენდა ესეთ კრიტიკულ დროს. ძალიან კარგად ახერხებენ და საკუთარ სახლებზე აშენებენ ვერტფრენის დასაჯდომ მოედანს და ძალიან კარგად ახერხებენ იმას, რომ მოიწყონ საკუთარი ფუფუნება, შეიძინონ ძვირადღირებული ავტომობილები, შეიძინონ ძვირადღირებული ფუფუნების საგნები. სტიქიური უბედურების ადგილას სასაზღვრო ვერტფრენი 3 საათის დაგვიანებით ჩავიდა, თუმცა ის მხოლოდ რამდენიმე საათის განმავლობაში იღებდა მონაწილეობას სამძებრო სამუშაოებში, რადგან ის არ არის აღჭურვილი იმ ტექნოლოგიებით, რომლითაც შეუძლია მას ღამით განახორციელო სამძებრო სამუშაოებში მონაწილეობა. შესაბამისად, რაჭაში დატრიალებულმა უბედურმა შემთხვევამ კიდევ ერთხელ გააჩინა კითხვები საზოგადოებაში, თუ რატომ არ ყავს სამხედრო ვერტფრენი ქვეყანას, თუმცა ხელისუფლების წარმომადგენლებს ამ თავ კითხვაზე პასუხი ამ დრომდე არ აქვთ.